მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ ალექსანდრე ქეხუშვილი, დღეს მე წარმოგიდგენთ Roblox-ს თამაში Escape რაღაცა, აღარ მახსოვს. და ჩემი თხოვნა იქნება გამომიწეროთ არხი, დამწყები იუთუბერი ვარ მე და მინდა რომ გამომიწეროთ, დამილაიქოთ ვიდეო და ვინც ამას გააკეთებს, ყველანი ხართ ჯიგრები თან ძალიან. და იმედია გააკეთებთო ყველაფერს. შემოგთავაზებთ ვიდეოებს, ყიდეთ ვიდეოებს. აქ მეორე ლეველზე ვარ გადასული, იქ იყო პირველი ლეველი, პირველ ლეველს გამოვცდა უკვე. მეორე ლეველზე ვარ ეხლა. და ფული მაქვს 52 100. მოდი სპინი დავატრიალოთ, აბა. რას ამოვაგებთ? ფეთი, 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 გთხოვ, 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 გთხოვ. არა, რა ცოტა დააკლდა, ბიჭო. აუ, რა მაგარ ფეთს ამოვაგა, ბედით არა და. ისე სპინის დატრიალებას რამდენი ხანი უნდა მეორე დრო დავატრიალოთ? რატო არ ჩვენებს? არ ჩვენებს. ნუ, მე მგონი მხოლოდ ერთი. მე მგონი მხოლოდ ერთი მქონდა რა. მოდი აბა წავიდეთ ახლა, ვცადოთ აბა თუ გავალთ. არა, ვერ გავალთ, მაგრამ ვცადოთ წასვლა. ფულიც გვინდა ბევრი. აქეთ ძალიან ბევრი იმაშვრება. ძალიან ბევრს მართმევს აქ 2 მილიონების, 4 მილიონებს, 5 მილიონებს და ასე შემდეგ და ცუდია ძალიან. 6 მილიონი. ო, კარგად ბლომას გავიარეთ. 2 მილიონი ნახევარი მაქვს, მოდი ეს გავხსნათ, 35 მილიონისთვის ჯერ არა, არა მაქვს. აი ეს დავაგდებ მეორე. რას დავაგდებთ? Common push-ი. წავიდეთ ფეთებში, ვაყენებთ კარგებს. საჩუქარი მოდი ვნახოთ, 25 დოლარი მომიმატა, მეტი არაფერი? ხო, აქ ფეთები არის, უაუ, უაუ, უაუ. როგორც ვიტყვი, ორ საათში თითქოს, ანუ იმენად ცოტაც და ორ საათი ნაკლია, რომ დავაგდო სასწაული ფეთი. ამას მერე გავაკეთებ, რა თქმა უნდა. ეხლა კი წინ თავში ტვინი მეზრდება უფრო რა ხდება აზე არა ვარ აქ. ზემოთ ხედავთ ალბათ ტვინს 500 მილიონზე ვარ უკვე. ეს ძალიან ცოტაა ჯერ ვერ გავცდები მაინც ჯერ კიდევ იმას. 600 მილიონი იქნებოდა იმას. ვა, ვიღაც შემოვიდა. პირველად. მოდი აბა ვნახოთ თუ გავასწრებთ იმას. თუ ის ჩვენზე ძლიერია. ბიჭო, რა სწრაფად მოდის რა? ე, ის ეგეთ წავიდა. მე აქეთ მივდივარ. ა, გავედით. არა, რა ცოტა დამაკლდა. ო, რა ცოტა მეკლდა, არა და. ეს რა ხდება აქ? ვერ გავ, ნუ, ბოდიშით. ბოდიშით მეგობრებო. ეს რა ხდება რა არის? ომეგა, ომეგა რა ომეგა, ომეგა ვიცი რაც არის, მაგრამ what? ეს აქ რა უნდა ამას? სო, გავალთ, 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 100%-იანი გავალთ. რაჯე ერთი წუთით. საჩუქრებში შევდივართ 200 2000 არაფერი არ ავშავს, არაფერი, არ ავშავს. ეხლა წესით უნდა გავიდეთ. სხვა გზებით დავდივართ თუ რა ხდება? ის იქით რატომ მოდის? ხო არ და გავედით კი არა. ბიდი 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 გავედ რა რა ვერა. ვერ გავედით. ძალიანად ცუდი რომ ვერ გავედით. ახლიდან გავიდეთ? სადაც ჯერ არა, ჯერ ავიდეს ტვინი ავიდეს, ჯერ ტვინი ავიდეს. ტვინი აგროვდეს და წავიდეთ. მივედით თითქმის და ნახევარი გავიარეთ უკვე, ნახევარი გავიარეთ. ნახევარი გავიარეთ და ეხლა გავედით. ხო? ხო გავედით. იმედია, არა. ბიჭო, კიდე დამაკლდა ტო. ე, ამაშობას 12 მილიონზე ვარ. მოდი ამას გავხსნი. არა, არა, ფულს შევინახავ და იქ გავხსნი. დინგლი, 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 ეს რა არის? Hello bro. What the fuck is this bro?. რა ვქენი ახლა მე რაზეა როგორ? მოდი შემეშვი. შეიძლება არ ვიცი, რაღაცა ხდება. კაი, მოკლედ, მოდი შევიდეთ. იმედია გავალ, დაიცადე, დაიცადე, ბარემ 1 ბილიონზე წავიდე, მილიარდზე წავიდე. ცოტაც და 1 მილიარდზე ვიქნებით, 1 მილიარდის რო წავედით. ბილიონი. აუ, ჩემი რა ცდომა. აუ, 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 დროზე, დროზე, ბიჭო. აუ, მე მგონი კიდე ვერ გავალ. აუ, ვერა. ვერა, შანსი არა, არა, ვერა, ვერა. მილიონზე, ბილიონზე მეტი უნდა ამას, ჩემი კაი. რა არის? რეალობაში რო ეგეთი წვიმი გვქონდეს ხო გაგიჟდა კაცი. არ წავალ ჯერ არ წავალ, იმიტომ რომ ეგრე მინდა. და მე მგონი სჯობია უკვე რომ გავაჭრათ. დროზე, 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 არა. დროზე დაიწყო, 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 დროზე, დროზე, დროზე. არა, არა, კიდევ ვერ გავედი, იმენა რა არის, ტო, ანუ ესე დედა ვატირე, ეგეთი რა არის. დღეს იქნება ცოტა პატარა ვიდეო, არ იქნება დიდი ვიდეო არც ერთი. შეგახსენებთ კიდევ რომ დამილაიქეთ ვიდეო და გამომიწერეთ არხი, რომ მერე და მერე უკვე ძალიან უფრო კარგი ვიდეოები შემოგთავაზოთ და ძალიან მაგარი ვიდეოები, ანუ აი ვიდეოები რომ შემოგთავაზოთ, მაგარი ვიდეოები. დამილაიქე, გამომიწერე არხი და თუ გამომიწერე და მილაიქე, კიდევ ჯიგარი იქნები მაგარი, აი თუ დაილაიქეთ და გამომიწერეთ, ყველანი ჯიგრები იქნებით იმენა. ჯიგრები იქნებით მაგარი. ბიჭო. ცოტა ავაგროვებთ უკვე. ოკეი. პირველში დავბრუნდი იმ შემთხვევით. აი არა უშავს. მეტი არა დროზე გადი, დროზე გადი, დროზე გადი, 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 გადი. მოიცა გავალთ და დაგიბრუნდებით რა. გამოვედი მოკლედ ძლივას. და სჯობია რომ წავიდეთ უკვე. იმიტომ რომ გავალ, ვიცი. წავიდეთ. ეს ის არის ხო? სხვა გზით რომ მიდის. საიდან მიდიოდა? მოდი ამას ვაჭრობ, 100-ზე არა ვარ, არ მაგრამ ოკეი. უფრო სწრაფად მიდის ბიჭო, ამას მაგიტომ მიდიოდა ის კაცი უფრო სწრაფად. სო, ბრატ, ამოვისუნთქე ქედზე. აუ, კიდე ვერ გავედი, ბრატ. აი, კაი, ბევრზე ავალ მოკლედ და დაგიბრუნდებით რა. აი, ბევრი მანზე ავალ და დაგიბრუნდებით. ტვინი ბევრი მომიმატება და დაგიბრუნდებით. დავბრუნდი მოკლედ მეგობრებო. ავედი 2 ბილიონზე. ძლივას. და ეხლა თან ხელიც უნდა ვაჭირო ამაზე, რომ სწრაფად წავიდეს დროზე, დროზე ვაჭირ, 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 მიდი, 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 მიდი. აი, დედა, ბოდიშით კამერა ძალიან აბრუნავს. რატომ არ ვიცი. ავტომატურად ალბათ. ცოტა მივქრივა. გავედი ბიჭო ძლივას იმენა. მოიცა, მორჩ დამთავრდა. არა. ბიჭო, პირველ იმას რატო გავს რა უკვე. აღარ მინდა იქ ყოფნა. ფეთი, ფეთი, ფეთი მინდა, ფეთი. აუ, 2 ბილიონები რას ბიჭო, აგე 250 მილიონი, მაგრამ მაგდენიც არა. კაი, აბა აქ ერთი ვცადოთ ერთი რა გამომივა. მოდი ბიჭო. მე მგონი საერთოდ არაფერი. მე მგონი საერთოდ არაფერი კი არა, ვაფშე არაფერი. ახ, ძალიანაც ცუდი. ეს აქ ვიღაცა დგა, ფეთები აირია. იგი ჩემი სპაიდერმენი ფეთი, სპაიდერმენი რაღაცა და ობობა ფეთი. როგორც ჩანს, აქ ძნელია ძალიან გავლა. ერთ ფეთით რო დავაგდოთ, უკვე ძალიან გაგვიმარტივდება გავლა. მოდი აბა გავიგეთ კიდე ეხლა ერთხელ. თორემ კიდე ერთხელ. 200 მილიონებს გაკლებს ეგრევე ძმაო რა. აი სხვა გზა არ არის, უნდა გავიგოთ. არ გამოდის არაფერი და რა ვქნა? 3 მილიონზეც ძლივ დავედი. გავიდე, ცადო. კაი, ცადო. წი. წავიდა, ოპა, ოპა. არა, არაფერი არ გამოდის საერთოდ. სიჩქარეც ვერ გამოიყენო, ნახე რა სიწრაფით მოდის. უფრო მალე აგებს. სიჩქარეს რო იყენებ კიდე ცოტა უფრო სწრაფად მიდის და მალევე არ აგებს. მაგრამ მე მგონი იგივენაირად აგებს ეს. უკან დავბრუნდა ერთ-ერთი. არა, მგონია კაი ვიდივარ. იონე ეს სხვა ტორია მე მგონი. შემდეგი ტორია ხო? ის უკან დაბრუნებული ტორია, უკან დასაბრუნებელი ტორია. ეს უკან დაგვაბრუნა ეხლა. დავდგეთ, შემდეგ ტორზე გადასასვლელად და მოვალთ ისევ აქ. კაი, წავიცვალოთ კიდე ერთი. დადი ბიჭო. შეხვევასაც არ მაცდის. ცოტაც. გავხსნათ აბა 250 მილიონიანი ფეთი. ქომონიო ბიჭო, კაი რა. დავაყენოთ ფეთი. ძლიერია საერთოდ? არ ვიცი. კაი. მოკლედ, მეგობრებო, დაგემშვიდობებით მე დღეს აქ. ეს იყო ჩემი პირველი ვიდეო არხზე. დალაიქეთ ჩემი ვიდეო, გამოიწერეთ არხი და აბა ჰე და აბა ჰო. კარგად.